Argat nu scrie. A venit poliția și... ამ ფილმით, დღევანდელი ფილმით დაიწყო ირანული ფილმების ჩვენება კავკასიურ სახლში. გადავწყვიტეთ ამ ფილმების ჩვენება იმ დიდი ინტერესის გათვალისწინებით, რაც ქართულ საზოგადოებაში არსებობს. უახლესი კინემატოგრაფია და გვინდა ჩვენს მაყურებელს, კავკასიურ სახლის მეგობრებს, ინფორმაცია მივაწოდოთ იმაზე, თუ რაც ხდება ამ თვალსაზრისით ჩვენს მეზობელ სახელმწიფოში. ვისარგებლეთ შემთხვევით. ირანული ახალი წელი მოდის ხვალ და სწორედ ამას მიუძღვენით პირველი კინო ჩვენება. აჰმად რეზა მოუთამედის ფილმი ალცჰაიმერი. ბატონო, აი გამოდი ერთი სიტყვა დაგვიწერე. ეს კაცი ჩემი ძმა არ არისო, რომ საქმე მორჩეს და ხელი მომიწერე, რომ ყველაფერი მშვიდობიანად დამთავრდეს. ბატონო, ნაი, უმფროსი კაცი ხარ და შენი პატივისცემა აუცილებელია, მაგრამ მე თუ უკან გამაბრუნებ, ხვალ სასამართლოს გადაწყვეტილების ძალით წაგებანე.